Dimitrio Bolotum გაგვაცნობთ. Specialurat Londonuri teatristvis dazareli pjesa da samdgeni anšlagi Royal Court teatrshi britanulma publikam Laša Buhadzis prezidenti istumrat movida tsnobili dasis shesrulebit nakha. Sezoni Londonis Royal Court teatrshi premierit gaiqsna. Aplodismentebi da anšlagi uko mesame dgea artsqdeba. Sakhiobebis da rejisoris misamartit, tumtsa qolaze meti milotsva am dgeebshi teatris pirvelma kartvelma stomarma. Ეს წარმოდგენა არ იარსებებდა რომარა ლაშაბუღაძე და მის მიერ დაწერილი ახალი პიესა. პრეზიდენტის სტუმრად მოვიდა აბსურდის კომედია, რომელიც ადამიანურ სისუსტეებსა და ძალაუფლებას ეხება. ქართული რეალობი და ნამდვილი ომი ჩაგონებული პიესა ლაშაბუღაძემ სპეციალურად ლონდონური თეატრისთვის რამდენიმე თვის წინ ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში დაწერა. ქართული ავტორი მაშინ საუკეთესოთა შორის დასახელდა, პიესამ კი დიდი მოწონება დაიმსახურა. სწორედ მაშინ გადაწყვიტა, რომ ლაშაბუღაძის პიესის მიხედვით წარმოდგენას ცნობილი თეატრის მსახიობები გააცოცხლებდნენ. პრინციპში ეს არის შიშებზე, მოლოდინზე, გარკულ აბსურდულობაზე, რომელიც თან ახლავს ტრაგიკულ აბსურდულობაზე, შეიძლება კომიკურ აბსურდულობაზე ომს. და შემდეგ დაიწერა ეს პიესა პრინციპში თანამშრომლობით Royal Court-თან, იმიტომ რომ აქ აბსოლუტურად განსხვავებული მეთოდი აქვთ, ხო, მუშაობის დრამატურგებთან ერთად, დრამატურგი აქტიურად არის ჩართული. თითქმის ყველა პროცესში ეს არის წერლების თეატრი. პიესა საკუთარი სადებიუტო ნამუშევრისთვის თეატრის ახალმა სამხატვრო ხელმძღვანელმა შეარჩია. ვიკი ფეზერსტოუნი ამ პოზიციაზე პირველი ქალია თეატრის ნახევარსაუკუნოვანი ისტორიის მანძილზე და ასევე პირველი, ვინც ქართველი დრამატურგის ნამუშევარი სეზონის გახსნისთვის ნომერ პირველ პიესად დაასახელა. It was exciting. მე გადავწყვიტე პირველად ჩემს კარიერაში ასეთი ნაბიჯი გადამეტყა. ეს ნამდვილად გამორჩეული წარმოდგენა. ლაშა არის არაჩვეულებრივი დრამატურგი და მიხარია რომ ჩვენი თანამშრომლობა შედგა. ვიცი რომ შესაძლოა ეს წარმოდგენა ქართველებმა უკეთ გაიგონ, თუმცა ლონდონელი პუბლიკის შეფასებით კმაყოფილი ვარ. მე პირველი წარმოდგენა ამ პიესის პარადოქსია, რომ ეს ქართული პიესაა, ქართულ რეალობაზეა და თქვა ლონდონში იდგმება პირველად და არა თბილისში. მაგრამ ნუ ესეც საინტერესოა რაღაც ასე თქვა დისტანციიდან ახმა ქართული რეალობის. ლაშაბუღაძემ პიესა ბრიტანეთის საბჭოსა და როიალ ქორთ თეატრის ერთობლივი პროექტის ფარგლებში დაწერა. გაზაფხულზე პიესის პირველი წაკითხვისას ავტორმა ჟურნალისტების და კრიტიკოსების მოწონებას დაიმსახურა. უკვე სცენაზე გაცოცხლებულ წარმოდგენას კი ბევრად მეტი თაყვანისმცემელი გამოუჩნდა. ლონდონის როიალ ქორთ თეატრი 50-იანი წლებიდან გამორჩეულ თეატრალურ სივრცედ ჩამოყალიბდა. აქცენტ შემოქმედებითი გუნდი დიდი ხანია მსოფლიოს მასშტაბით დრამატურგებთან მჭიდრო თანამშრომლობაზე აკეთებს. მარკ რავენჰილი, სარა კეინი, მარტინ მაკდონა, არტისტები, რომელთა ხელოვნებამ გავლენა იქონია თანამედროვე ევროპულ თეატრზე, თეატრალურმა სამყარომ სწორედ როიალ ქორთის მეშვეობით გაიცნო. არაჩვეულებრივი მაყურებელი ყავს ამ ქალაქს და ისეთი რეაქციები იყო, მე პირადად გამიკვირდა, იმიტომ რომ თემა თქვათ არ არის ამათვის ისეთი ახლობელი და ნაცნობი, მაგრამ არაჩვეულებრივად მიიღო მაყურებელმა. ძალიან წარმატებული სპექტაკლია. საქართველოს კულტურის სამინისტროს მხარდაჭერა როიალ ქორთის ინიციატივით განხორციელებული პროექტის ფარგლებში სეზონის საპრემიერო წარმოდგენის ჩვენება ლონდონში 15 ივნისამდე გაგრძელდება. Спасибо, господин.